საახალწლო სამზადისია ქუთაისში არსებულ სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში ტკბილეულს თოვლის ბაბუასგან 9900-ივე აღსაზრდელი მიიღებს, რისთვისაც 64142 ლარია გამოყოფილი. ბაგაბაღების გაერთიანების ხელმძღვანელი დღეს მერვე ფილიალში იმყოფებოდა და ნაძვის ხე პატარებთან ერთად მორთო. ბაღებში საახალწლო არდადეგები 29 დეკემბერს დაიწყება, სწავლის პროცესი კი 25 იანვარს განახლდება. საახალწლო განწყობას უფევს ყველა საბავშვო ბაღში. როგორც ხედავთ, დღეს მერვე ბაღში ვართ სტუმრად, გადავწყვიტეთ ბავშვებთან ერთად გაგვეწყო და გაგველამაზებინა ჩვენი დარბაზი, მორთეთ ნაძვის ხე, ვილოცავ ყველას დამდეგს, უსურებ ჯანმრთელობას და ბედნიერებას. ვიზიარებთ ჩვენს ახალ წელთან დაკავშირებულ საახალწლო განწყობა. არდადეგები დაიწყება 29 დეკემბერს და სწავლას განვაახლებთ 25 იანვარს. საახალწლო განწყობა ნამდვილად გვაქვს, შექმნილია ჩვენს ბაღში, მოტივირებულია აღზრდელები, აღსაზრდელები, ყველას ულოცავ დამდეგშობა ახალ წელს. და კეთილი სურვილებით გვაქვს ღონისძიებები, ისევ იმართება, არ გვაქვს სრულყოფილად ეს ღონისძიება დამთავრებული სხვადასხვა ჯგუფებში, საჩუქრებით ძალიან კმაყოფილები არიან ბავშვები.